საარჩვენო კიაკის სრული სახით 15 სექტემბერს იქნება წარმოდგენილი. სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაციტაძის განცხადებით დღეს წარმოდგენილი კარდაკარის მონაცემები მხოლოდ სახელმწიფო კომისიის მუშაობის შედეგებს ასახავს. მისი თქმით, ალტერნატიული კარდაკარის ორგანიზატორებს კომისიისთვის არ მიუმართავთ და არც ერთი უზუსტობის შესახებ ინფორმაცია არ მიუწოდებიათ. მამუკა კაციტაძის განცხადებით კომისია სიების დაზუსტებას კიდევ ერთი თვის განმავლობაში გააგრძელებს. 1 სექტემბრამდე კომისია სიების დაზუსტების მიზნით მოსახლეობის მიმართვებს შეისწავლის და გაითვალისწინებს. საარჩვენო სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიამ კარდაკარის პრინციპით 3,483,142 ამომრჩეველი შეამოწმა, როგორც კომისიის თავმჯდომარე ამბობს. კარდაკარის პრინციპით შემოწმებისას გარდაცვლილი აღმოჩნდა 85,949 ამომრჩეველი. საზღვარგარეთ იმყოფება 291,861 ამომრჩეველი. რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნილია 112,156 შიდა მიგრაციაში 649,829, ხოლო კონტაქტი ვერ დამყარდა 183,621 ამომრჩეველთან. 1,100,000-ზე მეტი შესწორება გაკეთდა 3,000,000-იან ბაზაში. აქედან გამომდინარე ორი კონკრეტული სტატუსი, რომელიც მათ გავლენა იქონია უშუალოდ სიაზე, ეს არის საზღვარგარეთ გასულები და რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნილები, ისე როგორც სიიდან ამოღებული გარდაცვლილები, აჭარბებს 900,000-ს მთლიანობაში. უაღრესად მნიშვნელოვანია ის სამუშაო, რომელიც ამ კომისიამ ჩაატარა ერთი წლის განმავლობაში არასამთავრობო სექტორთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად, და ვფიქრობ, ეს სამუშაო ერთხელ და სამუდამოდ წერტილს უსვავს ნებისმიერ სპეკულაციას იმის თაობაზე, თუ რამდენად ზუსტია საარჩევნო სიები საქართველოში. დემოკრატია არ ნიშნავს მხოლოდ ხმის მიცემას. დემოკრატია ნიშნავს, რომ ვიცი ჩემზე რაღაც არის დამოკიდებული. მივესალმებით მსგავს პროცესებს, რადგან თუ კი ვიცი, რომ ყველაფერი ცუდადაა და ჩემზე არაფერია დამოკიდებული, აღარ მექნება იმედი. და რატომ ღამი ვალ არჩევნებზე?